მინდა მადლობა უთხრა მამის მოგზაურისათვის, მადლობა უთხრა სიყვარულისათვის და მადლობა გითხრა თქვენ, რომ მოგზანდით. როდესაც მამა უთხრა, რომ ესეთი დიდებული საქმე კეთდებოდა და ლექცია უნდა წამეკითხა, ვფიქრობდი თემას, რა შეიძლებოდა ყოფილიყო. შეიძლებოდა შევხედოთ კონკრეტულ თემას, აი როგორც მამა უთხრა, რომ მინდა ვისაუბრეთ, მინდა მამის ვისაუბრეთ და მე გადავწყვიტე თემა ყოფილიყო შედარებით ზოგადი. და მე აი ამ ჩემი ლექციის შემდგომ ერთად გვემშვიდა და ერთად დაგვესვა ამ თემასთან დაკავშირებით კითხვა. ამ თემა შეიძლება დაერქვა სახელად ისე: რატომ გვჭირდება ქრისტე? აი ჩვენ ვიცით ხო ვართ ქრისტიანები, ვართ აღმოსავლელები, ვართ მაზიარებლები, მაგრამ ხშირად ეს არის ხოლმე მხოლოდ რაღაცა გარეგნულ მოქმედებებში გამოხატული, აი რაღაცა ტრაფარეთული ქრისტიანული მდგომარეობა ვართ ხოლმე ხშირად და მე მინდა ნაწილობრივ წარმოვაჩინო ის თუ რატომ გვჭირდება ჩვენ ქრისტე. და იმისთვის რომ გავიგოთ თუ რატომ გვჭირდება ჩვენ ქრისტე, უნდა დავუბრუნდეთ სათავეებს და დავსვათ ყველაზე მთავარი კითხვა: რატომ ქმნის ღმერთი ადამიანს? რატომ ქმნის ღმერთი ადამიანს? რა არის მიზეზი? განა ღმერთს რაიმე აკრია? ჩვენ ვერ ვიცით რომ ღმერთს რაიმე აკრია. თუ ვიტყვით რომ ღმერთს რაიმე აკრია, აი ჩვენ როგორ ვიქცევით? ადამიანური ფაქტორი რა არის? ჩვენ როდის გამთნადის? როდესაც რაღაცა გვინდა. მიტომ ეს ადამიანური მოთხოვნილებაა, რაღაცა მინდა და ამას ვაკეთებ, რაღაც არ მაქვს და მინდა რომ მქონდეს და ასე შემდგომ. ღმერთთან ისე ვერ ვიტყვით ჩვენ. ღმერთის წმინდა სწორად წმინდა სამის ურთიერთობაში ჩვენ ამას ვერ ვიტყვით, რომ აი ღმერთს რაღაც აკლია, ღმერთს რაღაც არ აქვს, ამას ვერ ვიტყვით. მას რატომ ქმნის ადამიანს? რა არის მიზეზი ადამიანის შექმნისა? და ამაზე პასუხს ცენს წმინდა იოანე ნამოსკი. და ამბობს ერთადერთ მიზეზს და სხვა მიზეზი არ შეიძლება რომ იყოს იმისა თუ რატომ შეიქმნა ადამიანი. არის ეს განუზომელი და განუსაზღვრელი სიყვარული. ღვთის განუზომელი და განუსაზღვრელი სიყვარული იქნება ადამიანი. რატომ? რატომ იქნება? იმიტომ რომ რა არის სიყვარულის თვისება? სიყვარულის თვისება არის ის, რომ როდესაც შენ გაქვს ყველაფერი, როდესაც შენ ხარ ბედნიერების, სრული ბედნიერების სიაში, გინდა რომ სხვაც იყოს ამ სიაში. ანუ სიყვარულის თვისება არის გაზიარებული. თუ სიყვარული არ არის გაზიარებული, მაშინ ის სიყვარული არ არის. აი თავად ყოვლადწმინდა სამების სიაში წიესა თავშიდან გაზიარებულია ეს სიყვარული, ხო? მამა ღმერთი ძერმერთი და სრული წმინდანი. აუცილებელია სიყვარული იყოს გაცემული, აუცილებელია სიყვარული იყოს გაზიარებული. სხვა შემთხვევაში სიყვარული არ იქნება რეალიზირებული. ანუ სიყვარული სიყვარული აღარ იქნება თვით გაცემული არ არის, ანუ მხოლოდ შენ თავში თუ დაგჭამ, თუ თვითკმარი იყავი ამ სიყვარულში. ამიტომაც იქნება ადამიანი, ადამიანი დათკბეს განუზომელი სიყვარული. ქართველებს შესანიშნავი სიტყვა გვაქვს და შეგვიძლია ეს სიტყვა გამოვიყენოთ აღსასრულად იმისა თუ რა თქმის მერტი ადამიანს. ამ სიტყვას ქვია სამოთხე. რომ ადამიანი ყოფილიყო ყოვლადწმინდა სამებაში მეოთხე. რას ნიშნავს ყოვლადწმინდა სამებაში მეოთხე? რომ ადამიანი დამწყებარი იყო იმ სიხარულით, იმ სიყვარულით, იმ ბედნიერებით, იმ განუზომელი თვალწარმტაცი, სულტანწარმტაცი, გულის გამახარებელი ყოფობით, რომელ ყოფობაშიც იმყოფებოდა თავად ყოვლადწმინდა სამება. ანუ ამ ყოვლადწმინდა სამების წიაღში ყოფილიყო ადამიანიც. სასუფეველი ზუსტად ესაა, ჩვენცა ვამბობთ სასუფეველი, აი სამოთხეში მოხვედრას თუ სასუფეველში მოხვედრას ამ სიტყვას, ანუ ჩვენ ამას გულისხმობთ. ვიყოთ ღმერთთან, ხო? ვიყოთ ღმერთთან ახლოს. აი ღმერთმა სწორედ ამიტომ შექმნა ადამიანი და ამიტომაც შესანიშნავად თქვა ქართულმა სიტყვამ სამოთხე, რომ ჩვენ მეოთხენი უნდა ვიყოთ იმ ყოვლადწმინდა სამების წიაღში. აუცილებლად მეოთხენი უნდა ვიყოთ. მაგრამ ამ მეოთხეობას ჭირდება ძალიან დიდი შრომა, ჭირდება ძალიან დიდი გზა. და საოცარია, როგორ ქმნის ღმერთი ადამიანს? აი წარმოიდგინეთ, ღმერთი არის ყოვლის შემქმნელი, ყოვლის შემძლე. და ღმერთი ქმნის ადამიანს, ანუ შეიძლებოდა რომ ღმერთ შეექმნა ისეთი არსება, რომელსაც თვითონ მართავდა? არ შეიძლება. თუ ღმერთი შექმნა არსებას, რომელსაც თვითონ მართავდა, მაშინ გამოვიდოდა რომ ღმერთმა აი ეს არსება შექმნა საჭიროებისათვის. იმიტომ რომ თუ რაღაცას ხმნი, იმიტომ რომ მე შენ ეს მართო, ესე იგი შენ ეს გჭირდება. და თუ შენ რაღაცა გჭირდება, ესე იგი შენ რაღაცა გაკლია. თუ რაღაცა გაკლია, ესე იგი ღმერთიც არის, იმიტომ რომ რა შეიძლება ღმერთი იყოს ნაკლულება. ანუ ღმერთ ადამიანის შექმნა სრული თავისუფლებით. სრული თავისუფლებით და მიცა ყველაფერი რაც თვითონ ქონდა. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, თამამად შეგვიძლია ვთქვა, რომ ღმერთმა შექმნა ღმერთი, რომელსაც დაარქვა ადამიანი. რა თქმა უნდა, ბუნებით არ არის ადამიანი ღმერთი და ვერ გახდება. ბუნებითი ღმერთობა წარმოუდგენელია. ბუნები ჩვენ ადამიანები მადლისმიერ ღმერთობაზეა საუბარი. ანუ ღმერთ ჩვენთვის არაფერი არ გაუგლია. როგორც მისი საკუთარი შვილი, როგორც мама თავის საკუთარ შვილს და შვილი რა, შვილი არის მოსაკუთრე მამისა და ყველაფერი მამის ეკუთვნის შვილს.
აი სწორედ ეს ყველაფერი რაც მერჩი, რაც თავად, რითაც თავად ღმერთი იყო ქრისტიანი, აი ამას აძლევს ადამიანს და ამას ერთად რა თქმა უნდა სრულ თავისუფლებას. იმიტომ რომ თუ ადამიანს არ მიცემდა თავისუფლებას, მაშინ ღმერთი ღმერთიც არ იქნებოდა. იმიტომ რომ გამოდიოდა რომ ღმერთი შექმნიდა რობოტს, რომელსაც თვითონ მართავდა, თვითონ წაიყვანდა ესე ვთქვათ თავის ნებისამე და თუ რაღაცას ღმერთი თვითონ წაიყვანს და თვითონ წარმართავს ადამიანის თავისუფლების გარეშე, გამოდის რომ ღმერთმა ის სათავისუფლო შექმნა. და როგორც წევანი მიმშელეთ, ესე იგი უღმერთობამდე მივიდოდ შეკეთდა, არაფორმამდე მივიდოდ. ანუ ღმერთი აძლევს ადამიანს სრულ თავისუფლებას. მე მინდა დაიმახსოვროთ სამი სიტყვა, რომელიც დღევანდელ საუბარში აი ჩვენ გამოგვადგება და საფუძვლად შევიკეთებთ. ეს პირველი სიტყვა, რომელიც გვახსენეთ, ეს არის თავისუფლება. თავისუფლება, სიკვდილი და სიყვარული. აი ამ სამი სიტყვის გარშემო მინდა დღევანდელობას ვისაუბროთ და აღვნიშნოთ რა გვჭირდება ჩვენთვის. ესე იგი, როდესაც ღმერთი აძლევს ადამიანს სრულ თავისუფლებას, ადამიანი არის ღმერთი. წარმოიდგინეთ, ადამიანი არის ღმერთი, რომელიც ცხოვრობს სამყაროში. ღმერთმა შექმნა ღმერთი და დაასახლა სამყაროში. ჩვენ ვიცით, რომ ყველაფერი, რაც სამყაროშია, უკლებდი ყველაფერი, აი იოტის ოდენიდან უდიდესამდე დაწეული არის ადამიანისთვის შექმნა. აი ეს ღმერთი ცხოვრობს სამყაროში. მაგრამ ამას აქვს თავისუფლება. ანუ ეს ღმერთია მადლის მიერად, ნიჭის მიერად, წყალობის მიერად, თავისუფლების მიერად, ხადისაებს, გავსიზაებარი არა შექმნა. და არის სამყაროში, მაგრამ აქვს კიდევ ერთი თვისება, ის რაც თავად ღმერთსა, თავისუფლება. და სწორედ აი ამ თავისუფლების, ისე ვთქვათ, არასწორ წარმართვას, თავისუფალი ნების არასწორ წარმართვას მოყვება ის, რომ ადამიანი დაშორდება ღმერთს. და მთელი ძველი აღთქმის ისტორია არის სწორედ ეს ისტორია, ადამიანის დაშორება ღმერთს. და მთელი ახალი აღთქმის ისტორია არის ისტორია, თუ როგორ შეურიგდა ადამიანი ღმერთს. მე მინდა დაგისვათ კითხვა. რომელი ღირებულებაა ისეთი, რომელიც ძალიან ძვირფასია, მაგრამ ვერ აირჩა? აი ხო არის, მაგალითად არის უმაღლესი ღირებულებები, რომ ვთქვათ მაგალითად, თუ გინდა შეიყვარებ, თუ გინდა მოიძულებ, თუ გინდა სიკეთეს გააკეთებ, თუ გინდა ბოროტებას გააკეთებ, თუ გინდა წვადი შეჭამ, თუ გინდა ბალახ შეჭამ მაგალითად. ანუ არის უმცირესი ღირებულებები, არის უდიდესი ღირებულებები, ხო? აი რომელი ღირებულებაა ისეთი, რომელსაც ვერ აირჩა? აი დაიბადე და თან დაყვა, ვერ აიჩიშ, გამორიცხულე რო აიჩიშ. ასეთი ღირებულება არის თავისუფლება. თავისუფლებას ვერ აიჩიშ, თავისუფალი დაიბადე. ანუ უფრო შეიძლება ეს თავისუფლება წარმართო, ან დაემონო ვიღაცას და ასე შემდგომ. მაგრამ რომელ თავისუფლებას ვერ აიჩიშ? სულიერ თავისუფლებას. რატომ? იმიტომ რომ ხორციელი თავისუფლება შეიძლება იყოს დამონებული, მაგალითად ტერი მოვიდეს, დილექსში ჩაგაგდოს და ასე შემდეგ. აი ხო თქვენ გადამიდგეთ წინ და არ გამიშვათ ამ კარზე. ხორციელად თქვენ შეიძლება ჩემი თავისუფლება შეზღუდოს. ძალიან თავისუფლად შეიძლება შეხვდეთ ხორციელი ჩემი თავისუფლება. მაგრამ სულიერ თავისუფლებას ხო ვერ წარმოთქვით, იმიტომ რომ მე თუ მიყვარს, მაინც მიყვარე, რაც არ უნდა მიყვარო. თუ გულში სიკეთე და ლოცვა, მაინც ვიყვარო. სულიერ თავისუფლებას ვერავინ ვერ წარმოთქვით. ამიტომ თავისუფლება არის ღირებულება, რომლითაც ვიბადები, რომელსაც ვერავინ ვერ წარმოთქვით. და როდესაც საუბრობთ ხშირად თავისუფლებაზე, არ სწამენ ყველაზე მთავარ კითხვას. როგორ როცა მსჯელობენ თავისუფლებაზე, როგორ უფლებაზე, რაც მინდა ის ვაკეთო. ამ შემთხვევაში მე ყველას უსამკითხავს, თუ თავისუფლება არის ის, რაც გინდა ისაკეთო, მაშინ დავსვათ კითხვა და გეუბნები, თუ არის რაც გინდა ისაკეთო, მაშინ მოდი და არ მოკლე. არ მოკლე. აი მოდი არ მოკლე, ხო შეგვიძლია არ მოკლე. და თუ ეგ არის რაც გინდა ისაკეთო, არ მოკლე მაშინ. ვინმე შეძლებს რომ არ მოკლეს? ვერავინ ვერ შეძლებს. ხო ესე იგი, არ ყოფილა თავისუფლება ის, რომ რაც გინდა ისვაკეთო. იმიტომ რომ ხორციელი დაგებით, მე გეუბნები რომ შენ ვერ შეძლებ არ მოკლე. მაგრამ აი ქრისტიანული გაგებით უკვე, როდესაც ჩვენ ვამბობთ და ვახსენებთ სიკვდილს, აი აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ მოუკვდით. იმიტომ რომ ღმერთმა ადამიანი შექმნა უკვდავ. რამდენიც არ უნდა ვეცადოთ, რამდენიც არ უნდა ვიწვაროთ, რამდენიც არ უნდა ჩვენ შრომა ჩავდოთ იმაში, რომ მოკვდეთ, მაინც ვერ მოკვდით. მაგრამ აქ სიკვდილი გულისხმობა, ანუ ჩვენ ვართ მარადიული შექმნა. მაგრამ ქორწინება სიკვდილს ვერავინ ვერ გაცნობს. ადამიანი არის მარადიული, რამდენიც არ უნდა იწვაროს, ადამიანი მაინც უკვდავია. უბრალოდ ადამიანი აკეთებს არჩევანს რაში? სიცოცხლეს აქვს, სასუფეველში თუ ჯოჯოხეთში, ტანჯვაში თუ ბედნიერებაში, ეშმაკთან თუ ღმერთთან. არჩევანს აკეთებს ადამიანი, თორემ ის რომ ადამიანი უკვდავია, ეს თავიდანვე ჩანს, როცა ღმერთი ქმნის ადამიანს საკუთარ ხატად და მსგავსად. ამიტომაც ჩვენს წინ დგას სიკვდილი. როდესაც ისინი საუბრობენ თავისუფლებაზე, როგორც უფლებაზე, რაც მინდა გავაკეთო, ხორციელი გაკეთო, ხო, ხორციელი გაკეთო, რაც მინდა გავაკეთო, მაშინ აქ ჩდება სიკვდილი, რომელსაც ვერ გააკეთებ ისე რომ არ მოკვდეთ. აი ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ ვეუბნებით, აი ჩვენ დავაკეთეთ ქრისტიანები ისე რომ არ მოკვდეთ. ისინი გვიყურებენ, როგორც გიჟებს, როგორც სულელებს,
ამიტომაც ამას პავლე მოციქული შესანიშნავად ამბობს, სადაც ჩვენ სულერ ქრისტეს მიერ თქვენ ბრძე. იმიტომ რომ ჩვენ უსვამ კითხვას და ის ფაქტიურად ამ კითხვის წინაშე ძალიან რჩება, რომ წეულები რომ აბა არ მოკვდეთ და ჩერდება. იმიტომ რომ იცის რომ მოკვდება, ანუ ამას ვერ აირჩევს ამას. მაგრამ მე ისე ვეუბნები, შენ აი მე არ მოკვდები და აქ უკვე გაკურებულია. და ლოგიკურია რომ მას მომიხარ რომ შენ ხარ იში და სულერი და გადარევი. პავლე მოციქული ამიტომ ამბობს, ჩვენ სულერ ქრისტეს მიერ. რა არის რეალურად ამ რატო ვამბობ ჩვენ ამას რომ არ მოკვდები? იმიტომ რომ სიკვდილი მათთვის არის სიკვდილი, ვინც ქრისტესთან ერთად არსებობს. იმიტომ რომ ერთადერთი ადამიანი, ვინც სიკვდილს აჭარბებს და ვინც სიკვდილზე გაიმართა და ვინც მოხსა სიკვდილზე გამარჯვების საშუალება არის ქრისტე. რატო? იმიტომ რომ თავში რომ აღსენით, აი ეს თავისუფალი ნება, რომელთაც ღმერთმა შექმნა ადამიანი და ამ ადამიანმა თავისუფალი ნება დაუქვემდება უკვე საკუთარ ზრახოს ფიქრებს და დაკარგა ღმერთთან ურთიერთობა და სამყაროში შემოვიდა სიკვდილი. ეს სიკვდილი, რომელიც შემოვიდა სამყაროში, როგორც ხორციელი სიკვდილი იყო, ასევე სულიერი სიკვდილი იყო, მაგრამ სულიერი სიკვდილი არა იმ გაგებით, რომ გაქრნენ, ადამი გაქრა, ევა გაქრა, მაგრამ არა. სულიერი სიკვდილი იმ გაგებით, რომ ისინი ღმერთთან აღარა. ამიტომ გაქრობა ესეთი რამ არ არსებობს ქრისტიანობაში და ზოგადად სამყაროში ერთ-ერთ ადამიანს ვერ გაქრება. ჩვენ სიკვდილს ვეძახით ქრისტიანობის ქრისტიანობა სულიერი სიკვდილს ვეძახით მდგომარეობას, როდესაც ადამიანი ღმერთს ჩორდება. ანუ ასეთი სულიერი სიკვდილი იყო მთელ სამყაროში ქრისტიანობა. და ერთადერთი არის ქრისტე, ვინც ამ სიკვდილზე გაიმართა. ღმერთი, სრული ღმერთი, სრული ადამიანი. ამიტომაც მხოლოდ მას შეუძლია გაიმარჯვოს სიკვდილს, ანუ მხოლოდ ის არის თავისუფალი, ესე ვთქვა. ვინც არის ქრისტესთან ერთად. იმიტომ რომ მე როდესაც ვამბობ, რომ მე მჭირდება ქრისტე, მე ვიცი რატომ მჭირდება ქრისტე, რომ მე გავიმარჯოს სიკვდილს. მე თუ ვიტყვი, რომ მე ამჭირდება ქრისტე, მე დავრჩები სამუდამოდ სიკვდილში. პირველი, მე მოვკვდები აუცილებლად ხორციელად და მეორე, ხორციელი სიკვდილის შემდგომ მე აუცილებლად სულიერ სიკვდილსაც ვიწვევ, იმიტომ რომ ჩემთან არის ქრება ქრისტე. რატომ მინდა მე ქრისტე? იმიტომ რომ სხვა შემთხვევის არავის არ უთქვამს რომ სიკვდილზე გავიმარჯვე. აი ძველი შუა საუკუნეებიდან რომ გამოვყვეთ და დღემდე რომ მოვიდეთ და მრავალი მიმდინარეობა, ფილოსოფოსი, საწმინდოება გავიხსენოთ, არავინ არ მეუბნება რომ სიკვდილზე გავიმარჯვე. არავინ არ მეუბნება რომ სიკვდილის იქით რაღაცა უნდა იყოს. და არათუ მეუბნება ქრისტემ არამხოლოდ მითხრა, თვითონვე თავისი ქმედებით მანახა და გაიმარჯვა სიკვდილზე. ამიტომაც მე როგორც გონიერი ადამიანი, აუცილებლად დღემი რეალობის წინაშე რომ მოვკვდები, ხო? ამას არ ჭირდება რომელიმე მაგალითად დენომინაციის აღმსარებლობა. არ ჭირდება ამას ქრისტიანობა, მუსლიმანობა, სიტყვაზე კათოლიკეობა, ეს არ ჭირდება. ამას ადამიანური ლოგიკაც ხვდება, რომ აუცილებლად მოვკვდები. ამიტომაც მე რადგან აუცილებლად მოვკვდები და ამას ხვდები, რომ მოვკვდები, მე საერთოდ როგორც ადამიანს არ მინდა და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანს არ უნდა, რომ მოვკვდე და ყველაფერი დამკვიდროს. და ერთადერთი ადამიანი, ვინც მე მითხრა და არამხოლოდ ის მითხრა, რომ სიკვდილის შემდგომ შენ ბედნიერება და სიხარული გელოდეს, შენ სიკვდილზე შეგიძლია გაიმარჯვე და არ მოკვდე, არამხოლოდ მითხრა, არამედ თვითონ გააკეთებს, თვითონ გაიმარჯვა სიკვდილს, ან თვითონ მიწინამძღვრა. ერთია მაგალითად, რომ მე ახლა თქვენ რაღაცაზე გესაუბრებოდეთ და მე თვითონ ამას არ ვაკეთებდი და უბრალოდ გესაუბრებოდეთ. და მეორეა, რომელს უფრო დიდი ძალა იქნება, რომ მე რაღაცას გესაუბრებოდეთ და მე თვითონვე ამას ვაკეთებდი, ხო? რა თქმა უნდა, იმ სიტყვას უფრო ცხოველი, ცოცხალი ძალა, რომელიც საკმით არ დამტკიცებული. ამიტომ ჭირდება მე ქრისტე, იმიტომ რომ მე როგორც მარადიული არსება, ჭირდება მარადიული, აი ვიღაც მარადიული, ვისაც ჩავჭიდე ხერს და მარადიულობაში დამოკვდეს. და ასეთი სამყაროში სხვა არავინ არ არის გარდა ქრისტე. ასეთი ერთადერთია, ვინც ეს შეძლო, ვინც ეს მოახერხა და ადამიანს დაუბრუნა თავისუფლება. ანუ ჭეშმარიტი თავისუფლება რა? ჭეშმარიტი თავისუფლება არის გაიმარჯვო სიკვდილზე. ანუ ჭეშმარიტი თავისუფლება არის უფლება, რომ მე ვირჩევ გავიმარჯვო სიკვდილზე. თორე თავისუფლების იმ გაგებით, როგორც წერილი ახსენეთ, რომ მე რასაც მინდა იმას გავაკეთებ, სიკვდილზე ვერ გაიმარჯვებ, იმიტომ რომ მოკვდეს. მაგრამ აი ჭეშმარიტი თავისუფლება ესაა, მე გავიმარჯვო სიკვდილზე. მე მინდა მე ვირჩევ, რომ აქ თავისუფალი. მე ვირჩევ, რომ გავიმარჯვო სიკვდილზე და აი ამ არჩევას ვერ შევასრულებ, ვერ დავაკეთებ ქრისტეს გარეშე. იმიტომ რომ მხოლოდ მან მომიტანა ეს გამარჯვება. მამოზე იქნება თქვენთან გასაუბრები, როგორ მოხდა ეს გამარჯვების მოტანა. მაგრამ საინტერესოა, როგორია ეს გამარჯვება? ანუ რა უძღოდა წინ ამ გამარჯვებას? და ამის პასუხი, ანუ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენს, რომ გავდეთ ქრისტეს და ქრისტესთან ერთად გავიმარჯვოთ სიკვდილზე? ამის პასუხი არის იოანე ქრისტიანის სახარებაში. როგორი სიტყვებია? ისე შეიყვარა ღმერთმა სოფელი, რომ თავის მხოლოდ შობილი ძე მისცა მას. ესე იგი, რა ყოფილა
უმთავრესი გამოვლინება სიყვარულის. ეს არის სხვა. ანუ სადაც არ არის სიყვარული, არ არის ქრისტე. ამას გვეუბნება იოანე ღვთისმეტყველი. იოანე ღვთისმეტყველი გვეუბნება კიდევ ერთ საოცარ სიტყვას, რომ ვინც ვისაც არ უყვარს, ის სიკვდილში რჩება. ანუ ესე იგი სიყვარულის გარეშე ჩვენ რჩებით სიკვდილში, და სიყვარულის გარეშე ვერ მივალთ ღმერთთან. და ღმერთმაც ისე შეიყვარა, რომ თავის მხოლოდ ჩობილი ძმის სამას. და ამ სიყვარულს ძალიან კარგად ხვდებით ჩვენ. რატომ? იმიტომ რომ ჯერ არაფრიდან, არსობიდან, არარსობობიდან არსებობაში შემოგვიყვანა და მოგცა ყველაფერი, რაც თვითონ მქონდა და შემდგომ როგორც შვილები დავეცით, ვეურჩეთ მამას და მოდის და უკვე თავს წიაოს. საოცარ რამეს აკეთებს, აი რო ჩვენ თავს დავუსვათ ეს კითხვა, ხო ღმერთი ჩვენი თვით იყოს სრული კაცი. ასევე როგორც სრული ღმერთი. აი ჩვენ ვართ სრული ადამიანები, ხო აი ადამიანურად სრულად გავართ ქრისტეს, როგორც ადამიანი ადამიანს. დავუსვათ საკუთარ თავს კითხვა. ჩვენ განა შევძლებთ საკუთარი შვილი გავუშვათ იმ მომში, რომელშიც აუცილებლად ვიცით რომ განაცხავენ, მოკლავენ, შეაკურთხებენ და მრავალ ტანჯვას გადაიტანს. და ასევე ის შვილი, რომელსაც ჩვენ ამას განუმზადებთ წინასწარ და გავუშვათ ასეთ მომში, რომ ეს ელოდება. შევძლებთ, აი აი და შევძლებთ. შობენმა შევძელი რომ გავუშვა შვილი ასეთ მომში, რომ ვიცი წინასწარვე რა მოიქნება, ვიცი რომ ტანჯავენ, მოკლავენ, შეაკურთხებენ და ათასი უბედურება ეწევა. მიწიერი გაგიკეთოს. ის შვილი განა იქნება თანხმამას, რომელი რო შვილს ეუბნები, წირა შვილ, შენ ახლა მიდიხარ ომში, სადაც შეგაფუთხებენ, სადაც გაგლანძავენ, სადაც არ მიგიღებენ და სადაც მოკლავენ. ძალიან რთულია ახლა ადამიანური გაგები, ჩვენ ამაზე მივშელოთ, ან შობლის მხრიდან, ან შვილის მხრიდან ამის გაგება და ამის გაკეთება. ეს არის მსხვერპლი. და ამ უმაღლეს მსხვერპლს თავად ღმერთი იღებს. ღმერთი იღებს თითოეული ჩვენგანისთვის. ამით გვიჩვენებს თავის უსაზომო სიყვარულს, რომ რაოდენ შევიყვანოთ ჩვენ. აი, წარმოიდგინეთ, რამხელა მსხვერპლი, ხო? აი თითოეული რატომ მოიყვანეს, მაგალითად, თითოეული ჩვენ არის დავფიქრეთ, რამხელა მსხვერპლია ჩვენში გადახდილი. ჩვენ როდესაც ვეუბნებით ერთმანეთს სიტყვას ძვირფასო. აი სიტყვა ზუსტად ამას ნიშნავს. ძალიან ძვირფასია ჩვენში გადახდილი და ეს ქრისტეს სიხლია, რომელიც თითოეულ ჩვენგან შეგადახდება. რამხელა მსხვერპლია თითოეული ჩვენგანისთვის გაგება. და ამ მსხვერპლს როდის იღებს ადამიანი? როდესაც მას აქვს სიყვარული. სიყვარულის უპირველესი გამოვლინება ეს არის სიყვარული. სიყვარულის გარეშე სიყვარული არ არსებობს. გამორიცხულია სიყვარულის გარეშე სიყვარული. შეიძლება ასეც ამბობთ, რომ მაგალითად აი მე მიყვარს წვადი, მე მიყვარს რაღაცა კარგი მაისური, მე მიყვარს ამ ფილმის ბოტასები და ასე შემდეგ. კი, შეიძლება ეს ამ სიტყვით აღნიშნო რაღაცა და გამოდო. შეუძლებელია გიყვარდეს, რატო? იმიტომ რომ აქ არ არის სიყვარული. მე რომ მიყვარს კარგი მაისური, ეს სიყვარული ამ სიყვარულს ამაში არ ვიფიქრ, არანაირი. ამ ჭეშმარიტი სიყვარული არის იქ, სადაც არის სიყვარული. და ჭეშმარიტი სიყვარულის უპირველესი მაგალითი არის თავად ღმერთი, რომელმაც ჯერ შეგუფნა სიყვარული არ გაუღია, მოგმადლა ყველაფერი, ან თავისი მოგცა ყველაფერი. ესეც სიყვარულია, რა თქმა უნდა, მაგრამ არა ის, რომელიც შემდგომ გორგოთაზე მოხდა. ყველაფერი თავისი მოგცა, ანუ სიყვარულის ფისება ეს არის. ორი ფისება აქვს სიყვარულს. უმთავრესი და ამიტომ გამომდინარეობს სხვა ყველაფერი. პირველი ფისება არის ის, რომ ყველაფერი გასცე, რაც შეგეკუთვნის, ჭეშმარიტი სიყვარულისა, ყველაფერი გასცე, იმიტომ რომ შენის გიყვარს და რაც შენ და ყველაფერი მისთვის დემეტება და მისთვის ნი. ყველაფერი გასცე, რაც შენ გეკუთვნის და ბოლოს გაიღო მსხვერპლი. და თუ საჭიროა, თემი შენი არ მხოლოდ ეხლა ყველაფერი გასცე, რაც გეკუთვნის. აი ესე გარეგნული ფორმა. არამედ შენი საკუთარი თავის კი გაცემისთვის, ანუ გაიღო მსხვერპლი. ეს არის სიყვარულის გამოვლინება. და სიკვდილზე ადამიანი სწორედ აი ამ ორი თვისებით იმარჯვებს. ანუ სიყვარულის ორი გამოვლინება, ერთი თვისებით სიყვარულით და ორი გამოვლინებით. ანუ პირველი ის, რომ ჩვენ გავცეთ ყველაფერი, რაც ჩვენ გვეკუთვნის და როგორია ეს გაცემა? ეს გაცემა არის ნებისმიერ ჩვენ მოქმედებაში, ნებისმიერ ჩვენ მოძრაობაში, ნებისმიერ ჩვენ სიტყვაში. გაცემას და გაღებას არ ჭირდება მილიონები და მილიარდები. ერთი ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ ერთმანეთისთვის ვდგავთ. ერთი ჭიქა მიწოდებული წყალი. ეს არის გაცემა და გაღება სხვა მეორე ადამიანისთვის. იმ მომენტში შეგაცვლათ იმისა, იმიტომ რომ რა ყველაზე ძვირფასი გაღვა ჩვენ ადამიანებს. რას გვეუბნება პავლე მოციქული, როგორ სიტყვას ამბობს, რომ თავითვის არავინ მოიძულა. ძალიან კარგად თუ დავფიქრდებით და თავმომწონეობით ამპარტავნებიდან თუ გამოვარ, ყველაზე ძვირფასი ჩვენ გვაქვს საკუთარი თავი. ეს არის ის. ეს არის რეალობა. იმიტომ რომ ამას პავლე მოციქული ამბობს და ლოგიკური მჯერობაც ესაა. რატო თქვი ეს, რომ შეცნობაც კი მთელი სამყარო შეცნობა სხვა ადამიანის სიყვარულით იწყება საკუთარი თავიდან. აი ბავშვი როგორ იწყებს? ბავშვი როგორ იწყებს სამყაროს აღქმას?
ბავშვი სამყაროს აღქმას იწყებს საკუთარი თავით, საკუთარ ხელებს აკვირდება, ფეხებს აკვირდება, უბრალოდ მე იწყებს სამყაროს აღქმას. ასეა, ჩვენ საკუთარი თავიდან ვიწყებთ სამყაროს აღქმას. საკუთარი თავიდან სიყვარულიდან ვიწყებთ უკვე სხვა ადამიანების სიყვარულს. და რადგან ჩვენ საკუთარი სიცოცხლე გვაქვს ყველაზე ძვირფასი, ამიტომაც აი ამ ჩემი სიცოცხლიდან მე რო ორ წუთს მაგალითად დაუთმობ სხვა ადამიანს, ეს უკვე არის ძალიან დიდი გაღებული მოწყალება, ძალიან დიდი გაცემა. ამიტომ მარჭირდება გაცემას, გაღებას, მოწყალებას მილიონები და მილიარდები. ყველაფერი მოწყალება, რასაც საკუთარი სიცოცხლიდან გასცემ სხვა ადამიანის მიმართ. ერთი შრომა, ერთი გადადგმული ნაბიჯი, ერთი ფოხის დარტყმა მიწაზე, თუნდაც რომლითაც მეზობელს და მეგობარს მიეხმარა, ერთი სადღაც მისი თხოვნით გაყოლა და წასვლა. ყველაფერი სიკეთეა და ყველაფერი გაცემა, რაც შენ გეკუთვნის. ამიტომაცა შეიძლება მე არ მეკუთვნის მილიონი და როც მომთხოვ მაინც ვერ მოკვდი, იმიტომ რომ არ მაქვს და არ მეკუთვნის და აღარ იქნება და ვერ მოკვდი. მაგრამ აი რაც მაქვს, რომ შემიძლია ყველაფერი მოგცე, აი ამით მსგავსებით მეც. და როგორი არ თქმობა ჩვენ მოცემული, რაც მეუბნება უფალი. იყავით სრულ, ვითარცა მამაი ჩემი ზეცათ აი სრულად. ესე იგი, ამ სიტყვებით კიდევ ერთხელ დასტურდება ის, რაც თავდაპირველად ვახსენეთ, რომ რაც ეუბნება უფალი და რაც მეუბნება ჩვენ თითოეულადაც. ისეთები უნდა გახდეთ. როგორც ღმერთია, როგორც მამა ღმერთია, ისეთი სრულყოფილი უნდა იყოს. ადამიანს ეს რომ არ შეეძლოს, ღმერთი ამას გეტყოდა? არ გეტყოდა. ხო, არ გეტყოდა, ესეთ რამესაც ვერ შეეძლო. ესე იგი შეუძლია. და როგორ შეუძლია? თუ არ შეგვიძლია ასეთი. ანუ ასეთად შეიძლება, ღმერთად შეიძლება ადამიანს შეუძლია. და უბრალოდ თავის თავისუფალი ნები დაკარგა ეს ღმერთობა, რადგან ეს ღმერთობა არის ბუნებით. ეხა ადამიანობას ვერც ერთი ვერ დავაკარგოთ, იმიტომ რომ ბუნებით ვართ ადამიანები. ადამიანი დავიბადე და დავთავრდა ადამიანი ხარ, ამას ვერ დაკარგავ, ხო? აი მადლია, მადლის მიერ ღმერთად ვიყავთ ჩვენ შექმნილნი, დავკარგეთ რა ეს მადლის მიერ ღმერთობა, უფალმა მოხდა ახალი ცნება. გავხდეთ ისევ ეს მადლის მიერ ღმერთები. მაგრამ როგორ გავხდეთ? ესეთ ვიქნა, რომ უნდა გავდეთ თავად მას, ვინც არის ღმერთი და არის ადამიანი. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები, რომელიც უნდა გავხდეთ ღმერთი. მოკლედ რომ ჩამოვაყალიბოთ, ღმერთი გახდა ადამიანი იმისთვის, რომ ადამიანი ისევ გამხდარიყო ღმერთი. რა საოცარი სარწმუნოება აქვს, თუ ფიქრობ ხომ, აი რა დიდებულია. ვერ ნახავთ ვერსად მსგავს მოცემულებას. ვერცეთ სარწმუნოებაში, ვერსად, ვერცეთ მიმდინარეობაში, ვერ ნახავთ მოცემულობას, სადაც გეუბნება ღმერთი, რომ მე და შენ ერთი. სადაც გეუბნება შენც ღმერთი ხარ. და არამხოლოდ ღმერთი ხარ, აი რომ აღარ ახარ, რომ დაკარგე, ახლა მე შენთვის სვეპნი გავიდე, რომ ისევ ღმერთი გახდი. ანუ სული თანასწორობა ესე, აი სიყვარულის თვისება ესა. რა თქმა უნდა ჩვენ თაყვანისმცემელს და განუზომელ პატივს მივაკუთვნებთ ღმერთს, იმიტომ რომ ხდებით რა ჩვენს დაცემულობას, ღმერთის დიდებულებას და სამადლობელს აღვლენთ მას. ამიტომაც აი წირვა, წირვა არის სამადლობელი მსახურება, სამადლობელი სვეპნი. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ყოველ წამიერ მადლობა უნდა უთხრათ ღმერთს იმისთვის, რა პატივითაც შევხვდით. მართალია დავკარგეთ ეს პატივი, დღითიდან დღე ვკარგავთ ჩვენი ცოდვები, მაგრამ ამ პატივში ვართ შექმნილი. და სწორედ ეს არის ჩვენი მოწოდება, რომ ამ პატივში აღვდგეთ ისე, გავხდეთ ღმერთები. და ღმერთი, მადლისმიერი ღმერთი, ვერავინ ვერ გახდება თუ ის არ გავს ქრისტეს. ანუ ზუსტად ქრისტეს მოსვლა და ქრისტეს საჭიროება ჩვენ ცხოვრებაში ამაში მდგომარეობს, რომ როგორც ადამიანები მივემსგავსოთ ღმერთს, ღმერთს, რომელიც იყო ღმერთი, სრული ღმერთი. და გახდა სრული ადამიანი. ანუ მოხდეს ჩვენი და ქრისტეს გაერთიანება, ერთი მთლიანობა მოხდეს. პავლე მოციქული ამბობს ამას თელს ეკლესიაზე უკვე, რომ ერთი სხეული ხართ თქვენ. ქრისტეს ერთი ასოები ხართ თქვენი და თავია, აი ამ ჩვენი ერთი სხეულის თავია უკვე ქრისტე. ამიტომაც ჭირდება ჩვენ ქრისტე. რატომ ჭირდება ქრისტე? იმიტომ ჭირდება ქრისტე, რომ მე, როგორც ლოგიკურად მოაზროვნე ადამიანი, ვხდები რომ მოკვდე და არ მოკვდე. და ერთადერთი, ვინც ამ სიკვდილისგან გადამარჩეს, ეს არის ქრისტე. რადგან მან მითხრა, არამხოლოდ მითხრა, არამედ აღასრულა. და იმისთვის, რომ მე მარადიულობაში ვიყო, იმისთვის, რომ მე ტკბილ იესოსთან ერთად ვიყო, იმისთვის, რომ მე ბედნიერების წიაღში უნდა ვიყო, ამისთვის საჭიროა სიყვარული. იმიტომ რომ სხვანაირად ქრისტეს ვერ მიემსგავსებ. გამორიცხულია სიყვარულის გარშემო ქრისტეს ამ მიემსგავსებ. წმინდა იოანეს სინელი ამბობს, რომ მრავალი შესრულა, მრავალი სხვადასხვა გზით სასუფეველში, მაგრამ უსიყვარულოდ არავინ არ შესრულა. გამორიცხულია უსიყვარულოდ ღმერთთან ყოფნა. მე ვახსენე თავში სამი სიტყვა, რომელიც ჩვენ უნდა დაგვიმახსოვრეთ. ეს არის თავისუფლება, ეს არის სიკვდილი და ეს არის სიყვარული. აი ეს სიკვდილი არის უფსკრული, რომელმაც აი ეს ორი დააშორა ერთმანეთს.
პირველი თავისუფლება, რომლის არასტორი გამოყენებითაც, ამ თავისუფლების არასტორი წარმართვითაც სიკვდილი შემოვიდა სამყაროში და აი ამ უსწრულს ძლია სიყვარული. ღმერთის განუზომელმა სიყვარულმა გააუქმა სიკვდილი და სიყვარული და თავისუფლება თანაშიაზავა ერთმანეთს და ადამიანი შეარიგა ღმერთს. ადამიანი როდის ურიგდება ღმერთს? მაშინ, როდესაც იგი საკუთარი თავისუფალი ნებით გადაწყვეტს, რომ უყვარდეს ღმერთი და უყვარდეს ადამიანი. ანუ ღმერთი არ არის ძალად მაცხოვრი. ღმერთი ძალით არცეთ ადამიანს არ აცხოვრებს. იმიტომ რომ ისევ ამბობ, ეს იქნებოდა მიკერძოება, ეს იქნებოდა უსამართლობა. ადამიანი თვითონ ირჩევს საცხონებელ გზას, ადამიანი თვითონ ირჩევს როგორ უნდა ცხონებოდეს. ღმერთმა მოგცა მიმართულება. ღმერთმა გააუქმა სიკვდილი, სიკვდილით დასრულდა სიკვდილი და მოგცა საშუალება, რომ აი ამ თავისუფლებით, რომლითაც შევიქმნეთ უპირველეს, ავირჩიოთ სიყვარული, რათა ჩვენც გამოვქმოთ სიკვდილი და ჩვენც მარადიულობაში ვიყოთ. მე მაგ ძალიან დიდი სურვილი, რომ აი ჩვენ ყველამ ვიცა, ეს ხედავთ, ერთად ვიყოთ აი ამ მარადიულობაში. და რა მხოლოდ ჩვენ, არამედ მე ვისურვებდი თელეკაცობრიობა, სინანულის ისე ჭეშმარიტების გზაზე დადგომოდეს, მიმხვდარიყვნენ რა არის ჭეშმარიტება, მიმხვდარიყვნენ ცხონება არის მხოლოდ ერთ წმინდა კათოლიკის სამოციქულო ეკლესიაში, მხოლოდ მართლმადიდებელ ეკლესიაში, ცხონების გზა არის ეს, რომელი გზაც ჩვენ მართლმადიდებელ ეკლესიამ მოგვიტანა და მე ვისურვებდი, რომ მთელი სამყარო აი ამ გზით ყოფილიყო გაერთიანებული ქრისტე იესეში. მე დავასრულებ ჩემს აი ამ საუბარს, რადგან მინდა რომ ძალიან დიდი დრო არ წაგართვა თქვენ და ფიქრობ ხოლმე, როცა ესეთი შეხვედრებია, ესეთი საუბრებია ხოლმე, რომ დროის მცირე მონაკვეთში მოახერხო რაღაცა ჩემი ძირითადი საქმის თქმა და შემდგომ უკვე დრო დავუთმოთ შეკითხვებს, მსჯელობას, თქვენი აზრის გამოთქმას, რომელიც ძალიან ძვირფასია ხოლმე. მადლობა იმისთვის, რომ მომისმინეთ და თქვით, რომ ძალიან ბევრი კითხვები დასვამთ და მე თავასაც ვიტყოდი, რომ ამავე უმთავრეს, ესე იგი უმთავრეს არსის საუბარი, რაც არის ქრისტიანობის არსი, თვითონ ფანეშგო უნდა, რომ ესე იგი თემი ჯური და წინა საკუთრება არის უცნებას, შეიყვარო მეფე და შეიყვარო მოყვას. აი ეს ორი არის, რომელზე და წარმოგვიდგენია და ბიბლია არის ძალიან დიდი წიგნი, სქელი წიგნი. და ამას ყველაფერს საფუძვლად და მთავარი არსი ამ ყველაფერს არის სიყვარული. ეს მე და აი ეს არის და მამაო თემაზე ისაუბრა, მარტო მამაო ამისთვის, რომ ამას ეხლა მამაო გასასაუბრა, ცოტა ცოტა იყო ესეთი ცოტა უგადგება მისადევნელი თემა და უცხო საფუძველი უნდა ქონდესო. მას ჩაწოდეს ერთისეულად, მეტად ძალიან სული თემა არის იმ კუთხით, რომ ამას ჩაწოდეს. ამას აღარ და ამას ვერ ჩაწოდები გონი. ამას ჩაწოდები მაგლის ადამიანები და ეს მაგლი ბოქსის ღმერთმა ყველას მამაოს აქვე დავადებინე პირობასო კიდე გესტუმრება. მე მოხამინდება რა ყველაფრის, ვიდრე ჩვენი ამ ინტერესის საფუძველი აქვს.